ვამოწმებ დროს მე თვითონ ხელით ვამოწმებ როგორ არის წვეთა ხوارაკ მე ამ დროს ის არის 19 და 5 მეათედი დიამეტრი თუ ჩამოვიდა 16-მდე ცვლით მე სპეციალური დანადგარებია რომლებსაც ვიწვევთ როგორც რედგენი ისე ჩან შიგნით რა ხდება საერთოდ ადრე რაც საბჭოთა კავშირში საბაგირო გზები ჩემი გაშვებული უმრავლესობა იმას თავისი გამხოლი ხამი და იმასთან ამ კავშირი რაც იძიზ და ლაპარაკობთ ერთმანეთში ან რაღაცა მოხდა რა ის სიჩქარე თვითონვე არის 4 სიჩქარე არის და ჩართა პროპკებს და მიდის და როცა შედის ვაგონი სიჩქარეს უგდებთ რომ ვაგონი შევიდეს ნელა ნელა ესე იძახიან, თუ პლატოზე არ ამოვიდა ადამიანი, ესე იგი ბორჯომში არ ყოფილიო.